სამწუხაროდ აფხაზეთში მცხოვრები თანამემამულეების ტრაგიკული დღეები გრძელდება. მრავალ ტანჯულ და საქართველოს ხელისუფლებისგანაც მიტოვებულ მოსახლეობას კიდევ ერთი უბედურება დააწყდა თავს. გლობობს მთელი საქართველო. საოკუპაციო რეჟიმის ქვეშ ყოფი ადამიანები. შეეწერნენ საქართველოს მთავრობისგან დაწესებულ უსამართლო რეგულაციებს. მსხვერპლი მსხვერპლს ემატება. ადამიანები იღუპებიან. ასე გაგრძელება დაუშვებელია. მრავალი ადამიანის ამ გაუაზრებელმა მიდგომა კიდევ რამდენი ადამიანის სიცოცხლე უნდა შეეწიროს ხელისუფლების გულგრილობას და უყურადღებობას საქართველოს ვინ მისცა შვილი და საკარტო ჩვენ თითოეული ადამიანის სიცოცხლეს უნდა გაუფრთხილდეთ აფხაზეთში მცხოვრებო ჩვენო გმირო საზოგადოება ახალგაზრდები ვერთიანდებით თქვენი უფლებების დასაცავად გალის მოსახლეობის შეკეთება დიდი შეცდომა და გაუაზრებელი ნაბიჯი ასე გაგრძელება თავშობელი ჩვენი დები ძმები მშობლები ირსეული თანამემამულეები. ხედავთ, რომ სახელმწიფოსგან სრულად მიტოვებულები და უყურადღებოდ ხართ. სწორედ ამიტომაც ჩვენ ახალი თაობა ვალდებული ვართ გავერთიანდეთ. ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას. არ ვაპირებთ შევეგუოთ ასეთ უსამართლობას. არ შევეგუებით ჩვენი ხალხის უფლებების დარღვევას. არ შევეგუებით დეგენის საზოგადოების ჩვენივე სახელმწიფოს დამიტოვებას. ქართველო რამ გაგაბოროტა ასე. დღეს გაჩუმება ხალხის ტოლფასი. დღეს როგორც საქართველოს ისტორიის მრავალ ფურცელს. ახალგაზრდების დაუღალავი ბრძოლის დროა. ბრძოლა ჩვენი ხალხის უკეთესობისთვის და ჩვენი პროგრესის უკეთესობისთვის. ჩვენ ერთად უნდა დავდგეთ. ერთმანეთის კივრი გავიზიაროთ. მანქის იმედი უნდა ვიყოთ. სოლიდარობა ჩვენ გულ მოსახლეობას. შეწყდეს აფხაზეთში მცხოვრები მოსახლეობის წამება. მოეხსნათ каранტინი აფხაზეთში მცხოვრებ ადამიანებს. მოიხსნათ каранტინი აფხაზეთში მცხოვრებ ადამიანებს. მოიხსნათ каранტინი აფხაზეთში მცხოვრებ ადამიანებს. სოლიდარობა აფხაზეთში მცხოვრებ ქართულ საზოგადოებას. ამიტომ მოდი სამშაბათს 3 საათზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სახლის წინ ერთად გავაპროტესტოთ ეს უსამართლობა. სოლიდარობა აფხაზეთში მცხოვრებ ქართულ საზოგადოებას. ამიტომ მოდი სამშაბათ 3 საათზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სახლის წინ ერთად გავაპროტესტოთ ეს უსამართლობა. სოლიდარობა აფხაზეთში მცხოვრებ ქართულ საზოგადოებას. ამიტომ სამშაბათ 3 საათზე მოდი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სახლთან და ერთად გავაპროტესტოთ ეს უსამართლობა.